ანუ 200 მილიონი ლარი უნდა ვიხადოთ ყოველ წელს, რომ ამან იცოცხლოს. ეს კომენტარი რეალურია. ასეთი ადამიანები არსებობენ? არა, ამ ადამიანის პროფილი რეალური არ არის და თუ რატომ ვარ ამაში ასეთი დარწმუნებული, ახლავე გიამბობთ. სიტყვა ბოტი მომდინარეობს რობოტიდან. ის არის კომპიუტერული პროგრამა, რომელიც ავტომატურად ასრულებს წინასწარ გაწერილ დავალებებს ინტერნეტში. სოციალურ ქსელებში ბოტებს ქმნიან იმისთვის, რომ ავტომატურად დაწერონ რაიმე კომენტარები, მოიწონონ ან გააზიარონ სხვადასხვა პოსტები და ამით შექმნან იმის ილუზია, რომ რაიმე თემას ან პიროვნებას დიდი მხარდაჭერა აქვს. კადრებში ასახულია ევროპოლის მასშტაბური ოპერაცია, ეგრეთ წოდებული ბოტების ქარხნებისა და SIM ფერმების გასანადგურებლად. გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ ათასობით მობილური მოწყობილობისა და SIM ბარათის გამოყენებით მცირერიცხოვანი ჯგუფი 59 მილიონ ყალბ ანგარიშს მართავდა. ბოტების მთავარი იარაღი მათი რაოდენობაა და არა შინაარსი. ისინი ლოგიკურად ვერ ერთვებიან დისკუსიებში, რადგანაც მათი პასუხები წინასწარ არის გაწერილი, მექანიკურია და მიყვება ალგორითმს. განსხვავებით ბოტისგან, ტროლი არის რეალური ადამიანი, რომელიც მიზანმიმართულად წერს პროვოკაციულ, შეურაცხყოფელ ან სარკასტულ კომენტარებს. მისი მთავარი მიზანია სხვა მომხმარებლების წყობიდან გამოყვანა, მათი გაბრაზება, გაღიზიანება, კონფლიქტის გაღვივება და ჯანსაღი დისკუსიის ჩაშლა. ვინაიდან ტროლის უკან ცოცხალი ადამიანი დგას, მას შეუძლია დიალოგში შემოსვლა, სხვის არგუმენტებზე პასუხის გაცემა და სიტუაციის მიხედვით სტრატეგიის შეცვლა. გაჩვენებთ მითების დეტექტორის მიერ გამოვლენილ ერთ-ერთ ტროლს, რომელსაც პროსამთავრობო არხები ხშირად იყენებენ. მის პოსტებს ძირითადად ჟურნალისტების, მათ შორის პატიმრობაში მყოფი ჟურნალისტის, მზია ამაღლობლის, ოპოზიციისა და აქტივისტების წინააღმდეგ ციტირებენ. ქეთევან მიქიაშვილი, რომელიც მანამდე ქეთევან ტურიაშვილის სახელით ავრცელებდა პოსტებს, 2025 წლის ზამთრამდე ქეთი თოლორაია იყო. მითების დეტექტორმა 2025 წლის ზაფხულში გამოავლინა, რომ მათე დევიძის დისკრედიტაციის კამპანიაში ჩართული ანგარიში ქეთი თოლორაია რუსული სოციალური ქსელის OK Rus მომხმარებლის ფოტოებს იყენებდა. ჩვენ უკვე გავიგეთ რა არის ტროლი და ბოტი და რა განსხვავებაა მათ შორის. ახლა კი ვილაპარაკოთ იმაზე, თუ როგორ ამოვიცნოთ ისინი. უნდა დავაკვირდეთ შემდეგ მანიშნებლებს: სახელები, პროფილის ფოტოები, აკაუნთის შექმნის თარიღი, გამომწერები, მეგობრები და მრავალი სხვა. Username ხშირად შეიცავს სახელისა და უაზრო რიცხვების ან ასოების კომბინაციას. ჰყავთ 0 ან ძალიან ცოტა მეგობარი. პროფილის სურათი ან საერთოდ არ აქვთ, ან იყენებენ სხვის მოპარულ ფოტოებს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ტროლები და ბოტები გაცილებით ადამიანურები გახდნენ, მათი ამხერხებით ამოცნობა მაინც შესაძლებელია. არ გახდე პროპაგანდის მსხვერპლი. გადაამოწმე. კაი,